ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ დაადგინა, რომ ყველა დროის ყველაზე პოპულარული და მოთხოვნადი მცენარე ჯანმრთელობისთვის საშიში არ არის, მეტიც სასარგებლოა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ იმ დაავადებათა არასრული ნუსხაც გამოაქვეყნა, რომელსაც შეგვიძლია კანაფით ვუმკურნალოთ. წლების განმავლობაში ყველა დროის მოთხოვნად მცენარეზე არაერთი კვლევა ჩატარდა. სპეციალისტებმა დაადგინეს, რომ კანაფში შემავალი ნივთიერებები უსაფრთხოა და ის გარკვეული დაავადებების დროს არსებულ სიმპტომებს შველის. ნარკომანიაში ერის გახვევის მიწოლა თუ ხდება და არა თუ არ ეწინააღმდეგები, შენ თვითონ აქტიური თანამონაწილე ხარ პროპაგანდის. საერთოდ რა ფუნქცია გაქვს ან ზღვარი სად არის? შენ რისთვის ახარ საჭირო? შენ იმისთვის არ ახარ საჭირო, რომ აი რა ვიცი, ახალგაზრდობა არ გარყვნა და ნარკომანიაში არ ჩაახრჩო. აი ვიღაცა მოგადგა და გაწובה, რომ ნარკომანია უნდა წავახალისო თქვენ ქვეყანში და შენივე ტელევიზიით მიპრავე ეხლა ნარკომანიის ნორმალიზაცია. ანუ მთავრობა რისთვის გჭირდება, რომ მოლოდინი არ უნდა ქონდეს, რომ მაგას შეეწინააღმდეგება?